მაინც გონია რომ სხვაგან არის რა პრობლემა რა. აი სანა მენტალურ პრობლემას ვიძახი რა. არის ჩვენში გამეფებული არის მინდა, გესმის? ჩვენ ტვინში არის გამეფებული მინდა, მინდა მანქანა აყლი, მინდა აკარაკი. ეს მინდა სანა აი ეს მზრუნველობითი ამბავი მithumetes ეხა ხელისუფალში რო ხარ მზრუნველობითი ამბავი თუ არა გაქვს შენი ხალხის, თუ არ გიყვარს შენი უკეთესი მომავლისთვის არ ბრძოლობ, გესმის? და აი ესე ვაჭავჭით რო პოლიტიკა ბინძურია, გესმის? და სხვას არავის არ მოუნდა ის გაკარება, გესმის? კაი ადამიანს მე მაგას ვეუნები რა, ერთს რო კითხე მამენ პოლიტიკაში წავსული, აუ გაგიშნი რა, არ შანსი არ არის არ წავალ. მეორეს კითხე, დისკრედიტირებულია ეს პროცესი. დისკრედიტირებულია, ხო ეს თავიდან ბოლომდე დისკრედიტირებულია. და ოკუპი დისკრედიტირებულია და ამით მართლდება, რომ პოლიტიკა ბინძურია და ყველაფერი მოსულა. პოლიტიკა რა, ვინც დღევანდელ პოლიტიკაშია, ის ხალხია ბინძური. ის ხალხია ბინძური, ხო? თორე როგორ დავიჯერო ხა, რომ სუფთა ადამიანი სუფთა თავის ქვეყანას არ ემსახურება, მაგრამ ვერ შედის ის, გესმის? აი ამ სიტუაციაში, ამ ბინძურ სიტუაციაში, ამიტომ არის რომ ეს ყველა ერთად არის გასაწევი რა. ყველა ერთად არის გასაწევი და ახალია დასაწყები, ახალი ეპოქაა დასაწყები, მაგას ვიძახი. გადასაშლელი. აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ამას მხოლოდ და მხოლოდ მაქსიმალურად ახალგაზრდების ჩართულობით თუ გავაკეთებთ რა. იმიტომ რომ ჩვენ მაინც რაღაცა ხო იცი, 30 წლის განმავლობაში ერთი და იგივე ქვაბში ვიხარშებით და ისა და კი მართალი ხარ თუ მტყუანი ხარ, ხო? ამიდი საკედან იქიდან გინე, მაგრამ ახალგაზრდებს ჯერ ერთმა არ გინებიათ ერთმანეთი, გესმის? და რაღაც ახალი უნდა დაიწყოს. აღარ უნდა იყოს ეს მინდა და ადამიანები უნდა გზნობდნენ, რომ ზრუნვა შეიძლება ვიღაცაზე და ვიღაცაზე ის შეიძლება, რა ვიცი, ესე იგი, აი მე ისეთ ხმა მინდა, აი ხა კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ მე თვითონ არ მითქვია, რომ ჩვენ ვართ, ჩვენ დაგვჭირ მხოლოდ ჩვენი თავი რა. ერთმანეთის იმედი დაგვჭირ რა. იმიტომ რომ აი ხა ის წინა პარასკევის გადაცემა გავაკეთე იმ ამბავზე რომ ის სამი ბიჭი და ის ერთი რომელიც კიდე გმირი ბიჭი 13 ივნისის გმირი ბიჭი რომელსაც ადამიანი ყავს გადარჩენილი აი ესე იგი ციხეში იხდიან სასჯელს ჯერ მისჯილი არა აქვს არაფერი მაგრამ ის ადამიანი ხა რომელმაც დაკბინა პოლიციელი გარეთ არის გამოუშვეს გირაოთი და ამ ბიჭებს რომელმაც პრინციპში ჩხუბიც კი არ მომხდარა იქ იხდიან სასჯელს ხო სისტემის წინაშე ჩვენ არავინ არ უნდა დავტოვოთ რა აი ეგ არის როგორც ერთი ისე უნდა ვიყოთ სულყველა რა აი ამ იმიტომ რომ თუ მე შენ არ დაგტოვებ, მე შენს აღარ დამტოვებ მე გესმის სისტემის წინაშე და მე გამოვა ისე რომ ერთმანეთს ვერა თუ ვერავინ ვეღარ მოგვერევა გესმის იმ 50 პლუს 1 კაც და მე დარწმუნებული ვარ რომ ფიზიკურადაც გავაკეთოთ ეს სასამართლოს და ფიზიკურადაც 29-ში აუცილებლად უნდა მივიდეთ იქ და უნდა ვანახოთ რომ ჩვენ ამ ბიჭებს მარტო არ დავტოვებთ რა სისტემის წინაშე რა და ის ბულინგი რასაც ეს ტელევიზიები ეწევიან რა ამ ბიჭების მისამართი და ეს ბიჭები უბრალოდ ეს პირველი რამდენი ეგეთი ყოფილა ხო მანამდეც რა აი უნდა ვანახოთ რომ ერთხელაც მე მეორე ეგეთი რაღაცები ვეღარ გაბედო ბულინგი ეხანახო ხო რა ვიცი თვითონ ყოფილან სასამართლოც რაღაცა სისტემას ებძვიან და თვითონ არიან სისტემა ვის დაქვემდებარებაშია სისტემა ვინ აკონტროლებს ბოლო რა ვინ აკონტროლებს ხომ არა თანახე საიდან დაიწყო ეგ საიდან დაიწყო როგორ ეხა 2012-ში ხო გვეგონა რომ ჩვენ შეიძლებოდა ბევრი რამე და რაღაც ახალი მართლა რესტარტი იყო ეგეთი განწყობა იყო ქვეყანაში ეს იყო რესტარტი რაღაც ახალი რაღაცა დაგვეწყო ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკა და აი რა მოხდა სასამართლოში ამის კაი ნიშანი ანუ სასამართლოში რაც მოხდა ჩვენ ოცნებამ გითხრა რომ მოსულა რა მოსულა რომ აი გააკეთო რეპრესიები ატარო შენი ხელით ატარო რეპრესიები გააპრავო მაპატი ამ გამოთქმაზე და ამ სლენგით ვიტყვი იქ გირგვლიანი გრობაკიძის ყველა ამას ხო მოსამართლეები აკეთებდნენ და ეს ნორმალურია იმიტომ რომ სისტემას ეს ხალხი ჭირდება რა გინდა ეხლა მაშინ იმათ ემსახურებოდნენ ეხლა გადმოკეთებენ ამათ ემსახურები აი აქედან დაიწყო რა ანუ შენ რასაც ეხლა ამბობ რომ ფასეულობები კი და აი ამ ფასეულობებს რითვისაც მოხდა 1 ოქტომბერი ხო ამ ფასეულობებს ოცნება პირველად გადა ხელზე დაარტყა ეგრევე გადაგვაგდო ისევე როგორც გადააგდო მაშინ იმ არჩევნების პროპორციულში და მაჟორიტალურში ის ხალხი ხო და იმდენი უცხოელები და ყველა
ძალასთან ერთად საზოგადოებას ისევე გადაგვაგდო მაშინ ჩვენ, იმიტომ რომ მაშინ გახსოთ რა იყო, რა შეპირებები იყო. ჩემთვის მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი იცი რა იყო, რომ რაღაცა კეთდებოდა, ესე იგი ბიძინა ივანიშვილი აპირებდა ყველაფერზე მაღლა დადგომას, იძახდა რომ გავაკეთებ მოქალაქეს, ხო გახსოთ ეს სიტუაცია? ამ მოქალაქე იქნება საზოგადოებრივი ძალა, მოძრაობა და ვერ გაბედავს ვერავინ ვერაფერს, ვერც ერთი ხელისუფლება ვერაფერს, მაგრამ არ გაკეთდა არაფერი, გესმის? და ეს იყო ჩვეულებრივი გადაგდება ბარა, თორე ეხა როგორ წარმოვიდგენდი მე მართლა რომ მოდიოდე ეხა 12 წელს ხელისუფლებაში, მართლა ვერ წარმოვიდგენდი რომ მილიარდელი კაცი დაიწებდა ისა რა ქვია, აი ესეთ ვიწრო ისა კულუარულ თამაშებს რა, და ხალხი რატო რაში გიღის, როდესაც შეგიძლია საბოლოო ჯამში ილია ჭავჭავაძე გახდე, ერის მამა გახდე, რაში გიღის ეს ყველაფერი გამაგებინე, რაში რა ისო ისედაც ხო ნაშოვნი გაქვს, რა ისოვი ამაზე მეტი, მურუსიძეში დახურდავდა, მურუსიძეში დახურდავდა ყველაფერი, ეგ არის რა, მეტი არაფერი. და დღეს რო ჩვენ ამბობთ, და ამის მერე ხალხს ხო ეხა მერამდენეთ გაგაიხინისში მერამდენეთ ჩავარდა, გესმინა? აღარჯერა, აღარჩენი აღარჯერა უკვე, გესმის? აღარ და აი ეს არის თავიდან არის ასაკრეფი, თუ არა და გადაჩეხვა რა. იმიტომ ძალიან ძველი გადასატეხია. სანამ ცოცხალი ხარ, უნდა იბრძოლო მაინც უკეთესობის თქვენ. სანამ ცოცხალი ხარ, ეგ არის. ეს არის ამოცანა რა, რომ ხელი კი არ უნდა ჩავიქნიოთ და მაინც არაფერი არ გვეშველება, კი არ უნდა ვიძახოთ, ვიბრძოლებ. არც კაცი ვარგა რომ ცოცხალი მკვდარსა ემსგავსოს რა, და კი გასაგებია რომ დეპრესიებში ვარ ყველანი და გასაგებ, მაგრამ უნდა ხო საბოლოო ჯამში ხო სანამ მოვკვდებით, მე დავიწყებ გულზე ხელს და